Დაპირისპირება прокуратурасთან ყოფილი პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილი დაკითხვაზე არ გამოცხადა прокуратурасთან კი მისი მომხრეების და მოწინააღმდეგეების აქციები გაიმართა. სააკაშვილის მომხრეებს მისმა მოწინააღმდეგეებმა პლაკატები დაუხიეს და ჩხუბი ამის შემდეგ დაიწყო. მირიან გორგოძე იმყოფება прокуратурасთან, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგაწვდის, მირიან ამ წუთებში რა ვითარება ადგილზე. Бека, უნდა ითქვას, რომ ამ დროისთვის прокуратурасთან უკვე სიმშვიდეა მის მიმდებარე ტერიტორიაზე, რადგან დასრულებულია უკვე ორივე აქცია, რომელიც პარალელურად მიმდინარეობდა აქ прокуратурის წინ, როგორც უკვე ცნობილია, აქ შეიკრიბნენ ადამიანები, რომლებიც არიან ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერების საუბარია ორგანიზაცია თავისუფალი ზონისა და კიდევ რამდენიმე ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებზე და მათ პარალელურად ასევე прокуратурის წინ აქცია გამართეს ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა ინიციატივის წარმომადგენლებმა, ასევე ამ კონტრაქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო პოლიტპატრონის სტატუსით გათავისუფლებული პირი მელორ ვაჩნაძე. მიუხედავად იმისა, რომ ეს აქციები ერთმანეთისგან გამოყოფილი იყო საპატრულო პოლიციის მიერ შექმნილი სპეციალური კორდონით, ისინი ერთმანეთ შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართავდნენ და ამის შემდეგ უკვე ეს დაპირისპირება ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებთან კონტრაქციის ერთ-ერთი წარმომადგენელი მივიდა და პლაკატები დაუხია. ამის შემდეგ უნდა ითქვა სიმართლე, რომ ძალიან რთული გახდა იმის გარკვევა, თუ კონკრეტულად ვინ უპირისპირდებოდა ერთმანეთს. დაპირისპირების შედეგად საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა რამდენიმე პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურის ცნობით დაკავებულია ყოფილი პოლიტპატიმარი მელორ ვაჩნაძე და კიდევ მასთან ერთად ახალგაზრდული ცენტრის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ამ დაპირისპირების სამსახველი კადრები თქვენ ახლა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ნახოთ. მოხდართან დაკავშირებით ბუნებრივია ორივე მხარეს ერთმანეთის საპირისპირო მოსაზრებები აქვს. მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები ამბობენ, რომ მათი კონტრაქცია დაგეგმილია დღევანდელი მთავრობის მიერ და დღევანდელი მთავრობა კი გარკვეულწილად რუსეთს ემსახურება. კონტრაქციის წევრები კითვლიან, რომ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები აქ არ უნდა მოსულიყვნენ, მათ თავიდანვე ჰქონდათ დაგეგმილი პროვოკაცია და საბოლოოდ მიიღეს ის, რისთვისაც მოვიდნენ პროკურატურასთან. Ту амбов, рагацас болонде унда. Ай, боди. Ра мох. Ау, нело. Ра мох. Бичо, раз дас. Ра мох, да. Ра бе сошел, бичо, да аргаша.
არის რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა დაიკითხოს და პასუხები უნდა გასცეს ყველა იმ შეკითხვაზე რომელიც მისი მართლობის დროს წარმოიშვა მისი ვალდებულება ვინაიდან ის იყო პასუხისგებელი ქვეყნის მართვაზე და ეს ადამიანები ხუთი ნიშა რომელიც ადგას არიან პროვოკაციისთვის მოსული და ისინი თავი ამხილეს დღევანდელი საქციელით ვინაიდან ესენი გარკვეული ანაზღაურების გამო იბრალებენ რომ არიან მიხეილ სააკაშვილები ეს არის დღევანდელი მთავრობის სახე ეს არის ჩემი კომენტარი და განწარებული დაბალი დონის უარგუმენტო საზოგადოების ნაწილი რომელსაც ჩვენ აუცილებლად მოვერევით ჩვენი თაობა დღევანდელი აქციის მიზანი იყო ჩაგვეტარებინა ეს აქცია და ჩვენ ჩავატარეთ უნდა აღინიშნოს რომ დღეს პროკურატურასთან ორივე აქცია გამართა ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის პროკურატურაში დაკითხვასთან დაბარებასთან დაკავშირებით როგორც ცნობილია 2014 წლის 22 მარტს საქართველოს თავმა პროკურატურამ ყოფილი პრეზიდენტი მოწმის სტატუსით დაიბარა რამდენიმე საქმესთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილი დღეს პროკურატურაში პირველ საათზე უნდა გამოცხადებულიყო თუმცა როგორც ცნობილია ის გამოძიებასთან თანამშრომლობას არ აპირებს მადლობა მერია მირან გორგოძე